შენდაღმერ თო ჩენო დიდება შენდა მეუფევოზე ცათა უნგეშინის სემენოს ლუჩმარიტებისა რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსე პატრითა შენდა საუნჯე უკეთი მთაო მომიჭებელო ცხოვრებისა უნდა დაიმკვიდრე ჩვენ შორის ტრანსპორტა ქუჩა ყოვისაგან ბიწისაგან აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენნი წმინდა ღმერთო წმინდა უძლიერო წმინდა უღდაღო შემიწყალე ჩვენ წმინდა ღმერთო წმინდა უძლიერო წმინდა უღდაღო შემიწყალე ჩვენ წმინდა ღმერთო წმინდა უძლიერო წმინდა უღდაღო შემიწყალე ჩვენ იდება მამასა და დედა წმინდა სასულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისანდე ამინ ყოვლა წმინდა ოსამებაო შეგვიწყალე ჩვენ უკმინდა მსჯულოებაი ჩვენი წმინდა მოიხილე და გაჰქურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ დიდება მამასა და დედა და წმინდა სასულსა აცდამარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მამაო ჩვენო რომელი იყავ ნება შენი ვითარცაც საშინა ეგრე საქვეყანასა ზედა ორი ჩვენი არსობისა მოვე ჩვენ დღეს და მოგვიდევე ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანანდებთა მათ ჩვენთა და შემიყვანე ჩვენ რასაც დევსა არამედ მიხსენ ჩვენ ბოლოთისაგან ამინ მეთვა გაგახაროთ, გაგაზნიეროთ, აგმოცოთ უფალმა. და რა საქმეც არ უნდა იყოს, ვიცი რომ ეს საქმე ღვთის სიყვარულის გარეშე არ შეიძლება. როდესაც ადამიანი პირველი ყოვლისა უფალს მიერგებს პატივს, ის ყოველთვის მასთან არის. და რა საქმეც არ უნდა იყოს, ყველა საქმე გამოსთვის. მე ასე კონცალბათ ასე გონია და არის ასე. ღმერთმა შეგიწიროთ, ღმერთმა გაგახაროთ ამ ძმე მარხვის შავს, გაგაძლიეროთ და გაგაკეთებინოთ ის საქმე, ის პირნათელი საქმე, რაც უფალს გაუხარდება ყველაზე მეტად და რაც თქვენ გაგიხარდება თვითონს. გაიხარეთ და ღმერთმა გაგაძლიეროთ. გამის 4 საათი. ცოტასაც ის გრის ვარსკვლავი ამონათებს. მე კი საკუთარ თავთან ისევ ბრძოლა ვიწევს. ეს რომ ახალი ფილმის გადაღებას ვიწყებ. ისევ ძველებური შემართებით და იმშთაგონებით, რომ ფილმი დამსხვრეული ეპოქა, რომლის იდეა ფალიანის ოჯახში ვთქვი და მის განხორციელებაში მეგობრული ადამიანური მირანისა და ლალის უდიდესი თანაქმნობით არის ნაგანახევი, ჩემ მოწიწებას პატივის შემას და პასუხისმგებლობას მოითხოვს. მიყვარს ამ თითოეული ჯგუფის წევრი: ცირა, ანი, მარი, სოფო, ბაკარი, ზურა, ნინო, ნატო და მარია, რეზო და მახალი, ჩემი ლალე და ჩემი ნინა. თქვენ თვითეული ჩემი სულის ედელვაისები ხართ, საიდანაც შებრალების უნელოვნება ხართ, რომ ჩემი ოცნება ავისრულო. არა და ოცნება წრფელია, ბალღური წლებიდან გამოყოლილი სიჯაბუკის ეკალბარდებში ამოხარგული ჩემი შუა. მიყვარხართ და ეს შეძახილი იმედია და ახლოს თქვენში დაბადებული სიტყვას და მის ქედმაღლობის, მედიჩქობის მორებში არ ჩავიზიები. წინ დიდი რთული გაგვედის, იმედია თავიდანვე მომიტევით ჩემ ემოციებს, ღვირებს, რადგან თქვენს კონსულტ ლამაზი მაგარი ფილმი გამოვიდეს. ცისკრის ვარსკვლავმა უფრო გამომახიზდა. მობილური შუქი ნელ-ნელა კარგავდა სინათლეს და ჩემ სულს პარკეტაბრელია და კედლებს უხაროდოდ რომ თენდებოდა და ამარცხებდი საკუთარ სხეულს. მე არ სტაში მინდა, არ წარმატება ამ ფილმით, არც პირადი პრობლემების მოწესრიგება. თქვენი მზერი, თქვენი საუბრებით ვიგრძნი რა, რომ იმ გზაზე მარტო სიარული დიდი ტკივილია და ვერბერთელა გვემა. ამიტომ ვიჩოქებ თვითონ თქვენთანა თანდა ვიძახი. ყურადღება, გადაღება დაიწყო. მადლობთ ყველა, ყველას მადლობა რა. მეცვა გაგაცრი, თობა. სადა ხარ რა გორანა? ძალიან გაუხარდა. აი მე ხალხი გადაგვიღეთ, არ გავხედეთ ფაქტს. მოდის გიხო. და ამას
ჩემ ლალისთან ერთად ასე ვთქვათ, ვმუშაობთ და რაღაცა გვინდა რომ გავაკეთოთ მაია. ამ მიმართულებით კიდევ ესე იგი მიუხედავად იმისა, რაღაც დამატება, იმპროვიზაცია არის დამატება, რომელიც უკან მომივი და ხო, მე მიდი დროზე ხო? ჰა, ესე იგი ჩვენ სიუჟეტი ასე თუ ისე უყოლო მივისით, ასე თუ ისე უყოლო მივისით და მინდა რომ გაკეთდეს მართალია ზოგი არა პროფესიონალები ხარ ზოგი არა, არა, იყავი, ბრძანდებოდი. მომისმინე, 3-1 წუთი, 3-ული. თოქს ჩამოუწევთ. ერთი აქეთ ახართ, მეორე შემოახოთ თოქს. მერე ერთი იქით დადგებით, მეორე აქეთ წელავთ. მე იგი და აცინებ, ცირას აცინებ, რა იგი ეჟემგლიორები. ეს ის აი რაღაცენა მინდა. შენ კიდე იცინი, რა იგი ხანერ შეხედავ ხალმე. მიდი. გამოიჩინე. ეგონდა მე გადაიდა ისმინე ძუ. ეხლა მოხსნით და თოქ ცალცალკე ეწევით, გესმის? უნდა აცინოთ, კაცო, კი ამას კი არ მოშემო. დაბოჭო. ცოტა ახლოს მიდით, ახლოს. ახლოს მიდით, ახლოს მოკიდეთ. ახლოს